საკრებულოს დეპუტატებმა მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არსებული გარეგანათების ბოძებზე შეპესე აირმაქსისთვის ადგილის გადაცემას უყარეს კენჭი. როგორც ცნობილია, აღმასრულებელ ორგანოში სხვადასხვა პროვაიდერისთვის იჯარის თანხაა დაწესებული. მერის მოადგილის მიერ წარმოდგენილ საკითხს ინტერნეტ პროვაიდერებისთვის ადგილის გადაცემის შესახებ საკრებულოს წევრების უმრავლესობა მხარი დაუჭირა. მოგეხსენება, ჩვენ მუნიციპალიტეტში ძალიან ბევრი პროვაიდერი ოპერირებს, მათი მავთულები განთავსებულია ჩვენს მიერ დაყენებულ განათების ბოძებზე, ამდენხან ისინი არიხთიდან არავითარ თანხას ამაში, თუმცა ჩვენ დავაწყეთ ესეთ იჯარის თანხა და მოგვართავს ხოლმე პერიოდულად გარკვეული ოპერატორები და ჩვენ იჯარით გადავცემთ ამ ბოძებზე გარკვეულ ადგილს, რათა განათავსონ თავიანთი. ამ შემთხვევაში აირმაქსმა მოგმართა და დაგვეთანხმა საკრებულო, რათა ეს იჯარით გადავცეთ ეს გარკვეული ადგილები ჩვენ ოთხნილ ბოძებზე. სხდომაზე ასევე განხილულ იქნა მერიის შენობაში არსებული ლიბერტი ბანკის აპარატის გადასახადის ოდენობის საკითხიც. ადგილით სარგებლობისთვის ლიბერტი ბანკი ამდრომდე 360 ლარს იხდიდა. საკრებულოს გადაწყვეტილებით აღნიშნული თანხა გაორმაგდება. ჩვენ შენობაში განთავსებულია ლიბერტი ბანკის ბანკომატი, ეს წლების განმავლობაში გრძელდება ესე, თუმცა საკმაოდ ცოტა იყო გადასახადი, ეხლა იწურებოდა ხელშეკრულების ვადა და ჩვენ გავაორმაგეთ ეს გადასახადი და თუ ამდენხან იხდიდნენ 360 ლარს, ეხლა გადაიხდიან 840 ლარს უკვე ახალი წლიდან აი ამ ბანკომატით ადგილის სარგებლობისთვის.